ზვიად კვაჭანტირაძემ მართველი გუნდიდან წავიდა ბაქოში პრეზიდენტთან ერთად ვიზიტად მყოფმა დეპუტატმა ამ გადაწყვეტილების შესახებ კოლეგებს ელექტრონული შეტყობინებით აცნობა. ნათია სონღულაშვილი ესაუბრა ქართული ოცნების ლიდერებს და პირდაპირ ეთერში გვერდება. ნათია, როგორია უმრავლესობის რეაქცია? ზვიად კვაჭანტირაძემ დატოვა საპარლამენტო უმრავლესობა და ფრაქცია ქართული ოცნებაც. კვაჭანტირაძე ამბობს, რომ მისთვის ეს გადაწყვეტილება არის მტკივნეული, მაგრამ სწორი და ასევე განმარტავს, რომ საკუთარ გეგმებთან დაკავშირებით რამდენიმე თვის წინ საუბარი ჰქონდა პარტიის თავმჯდომარესთან. ოფიციალური წერილის მიღება დაადასტურა ფრაქცია ქართული ოცნების თავმჯდომარემ. მამუკა მდინარაძე ელოდება, რომ მართველ გუნდს კიდევ რამდენიმე დეპუტატი დატოვებს, თუმცა მდინარაძე აცხადებს, რომ ცალკეული დეპუტატების გადაწყვეტილების მიუხედავად ქართული ოცნება შეინარჩუნებს მყარ უმრავლესობას. ჩემთვის ამ თემაზე საუბარი ძალიან მძიმე და მე თუ არ ჩავკვით იმას, რომ რამდენიმე თვის წინ ქონდა კონკრეტული საუბარი დაახლოებით ასეთ გეგმებზე პარტიის თავმჯდომარესთან და მაშინ გადაწყდა, რომ ნაჩქარები იქნებოდა ამ ნაბიჯის გადაფრენა და არ იქნებოდა სწორი, იმის შემდეგ საკმაოდ რო გავიდა და მე უბრალოდ არ მინდა ძალიან ხმამაღალი ნათქვამი გამომივიდეს, თუმცა გადაწყვეტება, რომელიც მივიღე, არის გარკვეულწილად განაცხადი, გარკვეულწილად პროტესტის იმის საწინააღმდეგოდ, რა სიტუაციაშიც ვართ დღეს ჩვენ პარლამენტში. Და ეს არის ჩემთვის ძალიან მტკივნეული თემა და გადაწყვეტება, რომელიც მე მიღებული მაქვს პრაქტიკულად, არის ჩემთვის ძალიან მტკივნეული და სულად ანგრის ეს სიამოვნებას. მაგრამ მე ვფიქრობ, მიუხედავად იმ რომ არჩევანი მქონდა, ჩემი გადაწყვეტება წასვლის თაობაზე იქნება სწორი და ეს იქნება სწორი ასევე ჩემი თანამებრძოლების წინაშე, ჩემი მეგობრების წინაშე, იმ ხალხის წინაშე, რომელთა ერთანაც ჩვენ მოვიტანით 2012 წლის 1 ოქტომბერი. მე უერთდები იმ ჩემი მეგობრების ცირერიცხოვან ჯგუფს, რომელთაც ასეთი გადაწყვეტილება მიიღეს ძალიან ბევრი მიზეზიდან გამომდინარე და ეს არ არის მარტო სასამართლოს თემა. სასამართლოს თემა იყო ერთ-ერთი ყველაზე დიდი წითელი ხაზი, რომელმაც გვიბიძგა ამ ნაბიჯის გადადგმისკენ. ბატონმა ზვიადმა კვაჭანტირაძემ დატოვა როგორც უმრავლესობა, ასევე ფრაქცია ქართული ოცნება ელექტრონულად მისი განცხადება ამის შესახებ უკვე აიტვირთა და შემოვიდა ჩვენთან და ამ დღეების განმავლობაში, რასაც ვადასტურებ, იგივე შემიძლია გავიმეორო, რომ არსებობს კიდევ რამდენიმე ადამიანი უმრავლესობაში, რომლებიც ფიქრობენ და პოტენციურად სავარაუდოა, რომ დატოვებენ უმრავლესობას და ასეთ ადამიანებთან დაკავშირებით იყო წინასწარაც მოსაზრებები გამომდინარე გარკვეულ საკითხებზე თანამოაზრეობიდან. ეს იყო კანონპროექტი კონკრეტული, რომელიც სამწუხაროდ არაკონსტიტუციური იყო და არაკონსტიტუციურ კანონპროექტთან დაკავშირებით დაფიქსირდა ასეთი განსხვავებული მოსაზრებები. დაბეჯითებით შემიძლია გითხრათ, რომ მიუხედავად ამ რამდენიმე ადამიანის მიერ ფრაქციის და უმრავლესობის დატოვებისა, ქართული ოცნება იქნება წარმოდგენილი მეცხრე მოწვევის პარლამენტში მყარი უმრავლესობით. ზვიად კვაჭანტირაძეს მოუწევს დატოვოს დიასპორის საკითხთა კომიტეტის თავმჯდომარის თანამდებობა, ვინ შეცვლის მას ბუნებრივი არის უცნობი, რადგან კვაჭანტირაძემ წასვლის შესახებ განცხადება გააკეთა რამდენიმე წუთის წინ. როგორც ცნობილი არის, უახლოეს დღეებში მართველ გუნდს დატოვებენ გია ჟორჟოლიანი და რუსლან პოღოსიანი, ასევე წასვლას არ გამორიცხავს კობან არჩემაშვილი.